ანუ ბიჭო, რაღაც განერვიულებული მეჩვენები შენ ა? საიდან მოიტანე ბიჭო? აბა როდის იყო ალოთი იწყებდი ხოლმე თავიდანა ტელეფონზე? ხო, გადამაგდეს და. ვინა კაცო? არა, რაღაცა კონტრაქტის ფული უნდა მოეცათ და გადამაგდეს. სამაგიეროდ ჩვენ დავიწყეთ ახალი ბიზნესი. რა ბიზნესი, ქალო? ლაშამ და რეკა 200 ლარი დაურიცხე პენსიისა, ყოველ თვე ათასობით მოგება გექნებათო. რას ამბობ, ქალო? ვინ ლაშასა? ბეყე ლაშასა კაცო, შენთან რომ მუშაობს. თუი მაგის კაცობასა, ეგ დამპალი ეგა. დაიწყა ქალო! უთხრა რისთვის ყურეკავ? მისმინე? მოკიდე ეხლა ხელი მაგ შენ გოგოსა. მამამისსა თანა და წამოდით ხვალე, ჩამოდით, კაი პური უნდა ვაჭამოთ. აი ვერ გადავდებთ მაგასა მომავლისთვინა? არა, ეს საქმე არის გადაწყვეტილი, ვსო, მორჩა, ნახუი.